საღამოში დღეს კლავ შაბათია და კლავ ლურჯი ვაშლი. თუ რატომ უკვე ამაზე თქვენ დროს აღარ დავხარჯავ და არც ჩემსაც, იმიტომ რომ განსხვავებული უნდა იყოს. და დღეს თქვენ ჩვენს გადაცემაში ნახეთ. ადვილი არ არის ადამიანი ვერ ხედავ. მერტის წყალობით უძრი. პირიქით ხატავ კიდე თვალზე. А кто это тебе сказал, что цыгане полетите? Это что, на прокат, да? Да. Что попросить пока деньги, а потом, чтобы ты рули назад. Кто да это дает? Не знаю, золото. Кого я тебе скажу? Как-то на Самгоре тоже можно тебе идти искать. Где-то по больнице будешь искать. Кто в Самгоре? Мат кондат тапофобия. А ну, цоцхлад дамархвис шиши. დარწმუნებული ვარ, რომ მე ამ ინტერვიუს შემდეგ ამისგან განთავისუფლდები. ჩვენი პირველი სიუჟეტი კიდევ ერთხელ მრავალგზის ამბობს ცნობილ ჭეშმარიტებას, რომლის გაცნობიერება თითოეულ ჩვენთან განსხვავდება. მთელი ცხოვრება ზოგჯერ გვიჯდება ხოლმე. რას ასეც? შეუძლებელი რომ არაფერია იმას. სიუჟეტი უსინათლო მხატვარს ეხება. ადამიანს, რომელიც პროფესიონალი მხატვარი იყო, აკადემიის დამთავრების შემდეგ დიდხანს მუშაობდა და ცხოვრება მისე მოიტანა და დღეს ის უსინათლოა. შვიდი წლის ვიყავი, დიაბეტი რო აღმოჩნდა და საავადმყოფოში დამაწვინეს, იქ თავიდან ცუდად ვიყავი, ლოგინში მიწევდა წოლა და თქვა მშობლებს ფლომასტერები მოეტანათ. და ეს ლოგინში ვიწექი, ვხატავდით ამ ცხენებს, მექსიკელებს. აი ეს აქედან 7 წლიდან დავიწყე ხატვა. შემდეგ პიონერთა სასახლეში დავდიოდი, სკოლა რომ დავამთავრე, პედაგოგებთან დავდიოდი, ვემზადებოდი. აკადემიაში ჩაბარებამდე. შემდეგ ჩაობარა სამხატვრო აკადემიაში, ზურაბ წერეთლის ფაკულტეტზე. სწავლობდი 99-94 წლებში. პარალელურად თან სახში მუშაობდი. ეს ასეც თქვენ ხედავთ ეს კედლებზე ეს ფერწერები. ეს სახში ვხატავდი ამას დამოუკიდებლად. ეს ფერწერები არის, როცა ვხედავდი მაშინდელები. იმ პერიოდში დახატულები. აი ეს ერთადერთი ეს დიდი ტილო რომ არის, ეს არის სადიპლომო ნამუშევარი. დამაკლდა მხედველობა. ეს იყო 96 წლის ბოლო. სადღაც უკვე 98 წლიდან საერთოდ დავკარგე მხედველობა. მხედველობის დაკარგვა უცებ არ მოხდა ეს. იცით, თავიდან ვერც კი დავაკვირდი და ამ შემთხვევით მეგობარმა ფოტო მოიტანა და ფოტოსო დავხედე, სახებს ვეღარ ვარჩენდი. ისე რომ დავმართე ეს რაც მქონდა სამხატრო მასალების მოლბერტი ეციოდნიკი ფერები მეგობრებს ვაჩუქე. მაშინ არც მიფიქრია, რომ კიდე დავხატავდი. მაგრამ 2-3 წელი რომ გავიდა, ესე იგი ჩემმა მოძღვარმა მითხრა, რამე გააკეთეო. მე ვთქვი, მხატვარი ვარ, მეთქი და დამლოცა. ხედულობის დაკარგვის მერე ცენტრალ დეპრესიაში არ ჩავარდნი. ადვილი არ არის ადამიანი რო ვერ ხედავ, მაგრამ დეპრესიაშიც არ ჩავარდნი. ღმერთის წყალობით უძლებ. პირიქით ამ ხატავ კიდე თვალზე. დიაბეტი რო დაემართა, ჩვენ ვიყავით, რა ვიცი, პანიკაში.
და ეს რო გადავიტანეთ, უფრო დიდ პანიკაში აღმოჩნდით, როდესაც მან მხედველობა დაკარგა. დღე და ღამე ვტიროდი. აღარც სამსახური მინდოდა, არაფერი აღარ მინდოდა, საერთოდ სიცოცხლე აღარ მინდოდა. ამას მატყობდა, მამჩნევდა. ცდილობდი, რომ არ დაენახა მას ეს ჩემი განცდები, მამამისის ეს დიდი განცდები, მაგრამ მაინც გვატყობდა და აქეთ გვამფნევებდა, რა მოხდაო. მე არ ნერვიულობდა, თქვენ რატომ ნერვიულობთ ასეო? და აი ამ გამხნევებამ, რომ აი ესე გვამხნევებდა, აქამდე მოგვიყვანა, თუმცა ჩვენ მაინც იმ დიდ განცდებში ვართ. ხედოვის დაკარგვის შემდეგ პირდაპირ მოვხაზე ანგელოზე. ჩიკალტების ტექნოლოგია მოვიდა უფრო აი ბოლოსკენ, სადღაც 2014 წელს. ჯერ მაგაზე ბევრიც ვიფიქრე. საერთოდ ჩემდგომარეობაში მე ჩანახაც ისე ვერ ვაკეთებ და უფრო ვფიქრობ აი როგორ შეიძლება რომ დაიხატოს და აი ეს იდეა მოვიდა. ფერებს მე ვერ ხედავე. თლათ მე სასწავლებს ვერ მოვახდა და ჩოლები ადამიანი ვარ. მაგ უბრალოდ გონებით ფიქრობ, აი რა როგორ შეიძლება გაკეთდეს. ფერებს მაგალითად მაწვის დედაჩემი. იცის, საერთოდ ფერები შეგრძნება აქვს. და რო ხატავს ფერებში. Ну, მეტყვის, აი ეს ფერი მინდა. იმას რომ მოათავებს, მე მეორე ფერი რა. რასაც მეტყვის, ეს ფერი მომაწოდე. მე იმ ფერს ვაწოდებ. მე არ მაქვს უფლება ჩავერიო. როგორც ყველა მხატვარს, ჩემთვისაც აუცილებელია. Ну, მეც მჭირდება სახელოსნო. ჯერ იმიტომ, რომ მაინც ბინაში კი ვხატავ, მაგრამ მაინც არ არის ის საშუალება. ბევრი ნახატები დამიგროვდა იქ ზოგი სადმაგ შეწყობილი ზოგი სად. მე დღესდღეობით ჩოლები, როგორც ადრე ვხედავდი სიზმრებს, დღესაც ვხედავ. ერთ-ერთი სიზმარიც დავხატე. ისეთ სასიამოვნო ფერი ვნახე, ლურჯი, რაღაც ცაზე იყო, რაღაცა იღრუბელივით ესეთი. ძალიან სქელი ესეთი ღრუბელი, ხო არის ზოგი ღრუბელი ბალიში დაბერილი, არა ეგეთი აი რაღაც ესეთი თხელი ფენასავით იყო ესე ცაზე. და თითქოს ქვევით რაღაც აი ხმელეთი მაინც და მაინც რა უფრო აი ესე ცა და ცაზეა ეს რაღაც. ეგ დავხატე. ხედავ ხოლმე ზმას, ზმაში რომ შევდივარ, თუ რა არ ვიცი. ესე სიმამდილეში არ ვიცი, თუ რა. და იქ რომ შევდივარ ზმაში, იქ ნაპირასო, ზმაში სულ ესე წერა. არა, იქნებ განაჩენი კი არა, პირიქით ჯილდოც არის რა. აი როგორ გითხრათ რა. მე თუ ადრე თვალებით ხედავდი, დღეს უფრო რაღაცა გონებით იმით. Прошина ганат. ერთ სიტყვით, ღმერთის წყალობით მოდის ეს ყველაფერი და ღმერთის წყალობით ვხატავ და ვაგრძელებ კიდე. ჩვენი შემდეგი სიუჟეტი კვლავ რეალობაა, ყოველდღიური ჩვენი რეალობა. ქალაქში მომრავლებული მთხოვნელები მოწყალებას რომ ითხოვენ და ბევრი თქვენგანი მათ ხოვარს რომ უწოდებს. ეს ერთგვარი
ექსპერიმენტია და ამ ექსპერიმენტის ავტორი ჩვენი ჟურნალისტი რუსა შელია გახლავთ. გითხარით რუსა? გესალმებით. ამ სიუჟეტისთვის ან როგორ ემზადებოდით, ან ახლა რა გამოვიდა სიუჟეტი, ამას თვითონ შეაფასებს მაყურებელი, მაგრამ თვითონ თქვენ პირადად რა გრძნობა დაგჩათ ან მომზადებამდე და ან სიუჟეტის ჩაწერის შემდეგ, ანუ მისი პროცესის შემდეგ, ამისათვის სულ 3 წუთს გაძლევთ. კი ბატონო. პირველ რიგში უნდა ვთქვა ის, რომ დარწმუნებული ვარ თქვენს და ჩვენ მაყურებელსაც, არაერთხელ სმენია სოციალურ ქსელის თუ სხვა საინფორმაციო საშუალებების წყალობით და დამსახურებით, რომ ბავშვებს მშობლები თუ რომელს ბიზნესი, ეს არის ბიზნესი და სამწუხაროდ ამ ყველაფერს ეწირებიან ბავშვები იმ კუთხით, რომ აძინებენ ამ პატარებს იმისთვის, რომ დაიმსახურონ სხვა მოქალაქეების მოწყალება და სამწუხაროდ ესეთი ინფორმაციებიც ვრცელდებოდა, რომ სხვადასხვა პრეპარატებს და ალკოჰოლურ სასმელებსაც ასმევენ პატარებს. სწორედ აქედან გამომდინარე ყოველთვის იყო ჩემი ინტერესის სფერო, გარკვეულიყავი რეალურად რა ხდება შიგნით, მართლაც რა კუთხით იყენებენ ისინი პატარებს. მე მაქვს ინფორმაცია, რომ თქვენც გადაცმული ერთ-ერთი მადგანი გინდოდათ გამხდარიყავთ. შევეცადე პირადად მე, რომ აი დამსგავსებოდი მათ და რაღაცნაირად მათი ნდობა მომეპოვებინა ჩემი ჩაცმულობით და ვიზუალით. პირადად მე ჯერ კიდევ რაღაცნა უკმაყოფილების განცდა მაქვს, იმიტომ რომ კიდევ მეტი ინფორმაციის მიღება მინდა და ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ამ გამოძიებას მომავალშიც. დარჩა განცდა, რომ ეს არ უნდა დარჩეს გულგრილი საზოგადოების მხრიდან, იმიტომ რომ ამ კუთხით იმალება საკმაოდ სერიოზული პრობლემა. იმიტომ რომ ჩვენ სიუჟეტშიც ნახავს მაყურებელი და როგორც თქვენ მითხარით, არ მინდა რომ წინასწარმე მოაწოდო ინფორმაცია. დიახ. ბოდიში ისევ შეგაწყვეტინებთ და რატომ? მე როგორც ვხედავთ, თქვენ აპირებთ განაგრძოთ ეს და ალბათ ის რაც უნდა გაგრძელდეს, ჯერ დასკვნების გამოტანა ძნელი იქნება. მაშ თხოვოთ სიუჟეტი და შევაფასოთ ერთად მეც, თქვენც, მეც პირველად უნდა ვნახო და ჩვენ მომაყურებელი. ბავშვს ერთი დღის განმავლობაში ვაკვირდებოდით. მას 8 საათზე მეტი ეძინა. ამ ექსპერიმენტის შემდეგ გადავწყვიტეთ თავად გაგვერკვია, იქცა თუ არა საქართველოში მათხოვრობა ბიზნესად და რა როლს თამაშობენ ამ ბიზნესში უმწეო ბავშვები. ვიზრებიან გახოთ შხედ. Это как у вас? Как у меня нет ребёнка. Хозяйнат. А? А кто тебе даст визу? Твое место работать, да? Мы сколько здесь? Здесь нельзя работать? Мы сколько? Один мужчина, ещё я, там бабушка. Мы сколько ходим? Вот там новый трасс есть. Новый трасс. Ты там одна, если ходишь, тебе все даст. Да. А здесь много. Откуда ты сама? Я грузинка. Здешняя? Да. Мать, папа, мама есть? Нет никого. Ну, а замужем не хочешь? Нет, замуж не хочу. И будешь у нас жить? У вас как это? У нашей семьи. Нет, я хочу деньги зарабатывать. Будешь зарабатывать, муж будет ходить, а ты будешь дома сидеть. Он будет сам торговать, ходить, жарты сдавать. А ты будешь дома сидеть, посуды помоешь, штаны от него помоешь. Нет, замуж не хочу. Сколько тебе лет? Мне 26. Ну вот скажешь своему мужу, он тебе купит, бабушку поедет, и будете навидать бабушку. Нет, не хочу деньги зарабатывать. Ты
можете помочь а мне? А так как ты сможешь? Не знаю. Зарабатывать. Научите без мне. Ходишь, без ничего. Скажите мне, не ребенка можно? Может, кто-то даст мне ребенка? Кто тебе так даст ребенка, должен? Нет, когда ты меня знаешь? Бояре, ладно, не знаю. Не знаю. Если будешь просить без ребенка, никто ничего не даст. Вот я прошу целый день 5 копеек, да. Не дала. Так деньги с ребенком уже дадут. Так никто тебе не даст ребенка. Я должна цыганка обязательно быть. Не за это, чтобы под цыганка. Нет. Должно, чтобы, знаешь, кого тебе так доверят ребенку, чтобы они тебе знали. Как хорошо, это? Чтобы ты вместе жила. Но кто дает это? Чтобы кто? Ты вместе пошла бы, пришла бы. Это еще можно тебе сказать. На вокзале, где это... Да. Заходишь, там внутри вот такие магазины есть много. Кредит. Да. Там холодильники продаются, телефоны продаются, компьютеры продаются. Что ты хочешь, скажешь им. Вот я хочу кредит взять эту, да. На мой паспорт. Да. Скажешь, какую цену хочешь, стоит 2000, стоит 1800. Они спросят тебя, ты скажи, горит ватероба. Вот в больнице где-то что сдают, кто рожают, там сдают. Ну тебе это время надо большая будет. В больнице? А тебе, да, конечно. Как там это? Надо подписаться, ну? Врачу ребенку нести. Вот кто рожает, не хочет детей, да. Эти оставляют в больнице. Так. Это ведь так, так это забирают? Нет. Из больницы? Нет, это ты что-то ведь должен мне как? Цыгане мы никогда своего ребенка никому не даем, да? И никогда и не продаем, не дай бог. Она ее внучка? Смотри, кто как даст. Утро, а вечером будет ходить. 200 долларов так тебе. Это, наверное, это с ребенком, да? Когда ходите? Нет, без ребенка тоже дают. Да? 10 даже дают. Я замуж не хочу. Не замуж! А так? Да. Нет, я так не могу. Будешь работать, там убирать, стирать, мешать варить. День тебе, деньги будут дать. Сколько дадут? Не знаю, вот поговори. Значит, у вас есть там грузины, да? Были у нас две девочки, так работали месяц. Я шла, ходила, на них дом оставляла, как своей девочке доверяла. И она там стирала, убирала, подметала. Я каждый вечер ее всегда стартовала. Значит, вы можете так заработать, что, чтобы тогда же взять, да, уборщицу? Никак уборщица, просто жалко, что ты молодая девочка, у тебя нет такая возможность. Я тебе говорю, как дочка будешь, так и ты. Кушать, пить, со мной будешь вместе, со мной будешь спать. Когда захочешь, в город пойдешь, когда захочешь, дома будешь. Там проблемы нет. Нет, я хочу деньги заработать много. А кто это тебе сказал, что цыгане дают детей? Вот в кафете мне сказали, да. Что цыгане дают детей? Что-то... Это что, на прокат, да? Да. Что попросить пока деньги, а потом что ты руль назад. Это сейчас наоборот цыгане такие хотят. Как? Сейчас наоборот вот нам дали бы кто-то, мы взяли бы. Ничего, что много. Каля. Не дают, да? Не дадут никогда. Каля. Они наоборот. А кто это дают? Не знаю, золото. Кого я тебе скажу? Как так? На Самгоре тоже можно тебе идти искать. Где-то по больницам будешь искать. Ты что в Самгоре? Там курды есть. Что, кто эти курды? Ну, курды вот что ходят на улице тоже так просто. И они это на прокат детей дают? Не дают на прокат. Надо от них попросить, чтобы они тебе там продали или что-то сделали, или в больницу пошла бы. А так никто тебе не даст. Это в больнице это, ну, грузины, которые оставляют, да? Да. И как, а почему дают это в курдах? Если вот, например, родит женщина ребенка, да. А не хочет, нет, да. У нее возможности, да. Чтобы смотрела. Она берет врачам, говорит, берите этого ребенка, я его не хочу понести домой. Да, это но там же это дают, этот, детский дом не дают? Больница это через курды я могу это делать, да? Да, они знают, что такое. Ты можешь это номер написать мне или что-то? Самгоре скажи. Самгоре курды? Да, где база. Да. И все там знают.
Да, да. Я, ну, мне сказали, что это вы мне советовали. Чтоб они не думали, что я кто-то это. Нет. Фига, они никогда не будут советовать и никогда своего ребенка не дадут. Ბოშებთან საუბრის შემდეგ სამგორის ბაზარში ქურთების მოძებნავცადეთ, თუმცა ისინი ადგილზე არ დაგხვდნენ. რეალურად გამოყავთ თუ არა ხალშობილების საავადმყოფოდან ქურთებს და ვინ აქირავებს ბავშვებს ყოველდღიურად. ამის გასარკვევად ჟურნალისტურ გამოძიებას მომავალშიც გავაგრძელებთ. ჩვენი შემდეგი სიუჟეტი. ფობიები, ანუ შიშები. სტუდიაში ჩვენთან ქალბატონი ლალიფაცია, რომელმაც მოამზადა შემდეგი სიუჟეტი. ზოგს ეშინია სინათლის. უცებ მონანიება გამახსენდა. ზოგს ეშინია სიბნელის. ზოგსაც ცხოველის, ფრინველის, რაღაც ლექსი გამომივიდა მე მგონი. და ზოგს ეშინია იმის, რომ არაფრის არ ეშინია. თქვენ მოამზადეთ სიუჟეტი ფობიებზე. დიახ. თქვენ რიზიკეში წყლის. წყლის გეში. თქვენ წარმოიდგინეთ, დაუძლეველი გადაულახავი შიში მაქვს. მაგრამ მითხრა ამ ზე დასალევად საბანაოდ? არა, არა. ეს კარგია. მხოლოდ დაგუბებული. ბანაობის თუ არ გეშინეთ, ეს უკვე კარგია. დაგუბებული აუზის, ეს არის ზღვა და ეს არის მდინარე ტბა განსაკუთრებულად. მდინარე ტბა, ზღვა. ზღვა, ეს არის. აბაზანა? ჰიდროფობია. აბაზანა არა? არა, არა. სუპერ. მაშინ გვითხარეთ ახლა რა სიუჟეტის. ეს იყო ძალიან საინტერესო სამუშაო. თავიდან რომ მეგონა ჩემთვის ესეთი გავიფიქრე, ნუ თუ ვიპოვე იმ რესპონდენტებს, ვინც თავისუფლად ისაუბრებენ ამაზე, ან ვიდეარ შიშებზე, საკუთარ შიშებზე. თქვენ წარმოიდგინეთ, მომიწია გარკვეული გამოკითხვის ჩატარებამ და აი უხეშად რო ავიღოთ 20%-დან ალბათ 2-3% იქნება რომ არეშინიათ, მაგრამ იმ 2%-საც არეშინი არაფრის? ხო, ამბობენ რომ არეშინიათ. შიში მე ასეთი შიში არ მაქვს. მაგრამ იცით რა არის? მე არ ვარ დარწმუნებული რომ ისინი როდესაც ამას ამბობენ არიან სრულიად გულწრფელები. რა საბოლოო ჯამში დავრწმუნდი რომ მაინც ფობიებით და შიშით არის საზოგადოება შეპყრობილი. ამას ალბათ თავისი საფუძველი აქვს, არ ვიცი. ეს სიუჟეტი ადამიანებმა უნდა გამოიყენონ იმისათვის, რომ არა მეტად შეეშინდეთ რაღაცეების, არამედ ნახონ რამდენად ეს ვიღაცისთვის ძალიან მარტივი რაღაცეები მეორესთვის შეიძლება საშიში იყოს. იცით რა არის? მე ვთქვი რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის გარკვეული ამა თუ იმ ფობიით შეპყრობილი, მაგრამ როდესაც საკითხი მიდგა უკვე იმაზე რომ ამ ადამიანებს უნდა ესაუბრათ კამერასთან, ისინი აქ საოცრად დაბრკოლდნენ და ძალიან ბევრი ძალიან შეგდგეთ აყვა. აი მე გეტყვით ერთ მაგალითს, როდესაც ადამიანი მაგრამ შიში და ფობია კიდე სხვადასხვა. ფობია ცოტა მაღალ რანგშია პანიკური შიშია, პანიკური შიშია, რაღაცის პანიკური შიშია. მეორეა რაღაცა განცდა და რაღაცა დაფრთხნენ ეს ადამიანები და პრაქტიკულად ბევრი უცნაური ფობია, რომელიც ჩვენ აი ამ გამოკლების დროს დაგვრჩა კადრს მიღმა სამწუხაროდ მხოლოდ ამის ნიადაგზე. გოგონა, რომელიც მეუბნებოდა რომ თურმე აქვს სიმაღლის შიში და ძალიან გულწრფელი იყო, როდესაც შევთავაზე რომ ჩვენ ეს კამერით უნდა დავაფიქსიროთ, აქ დაემართა რაღაც საოცრება ჩემ თვალწინაზე, გაუფართოვდა თვალები, თქვენ თუ გინდათ მე ჩემი მეორე ფობია დაგანახოთ, ეს არის კამერის გადაულახავი შიში, მე შეიძლება კივილი დავიწყო ამ დროს და თავი დამანებდა. ამერი შინია ვიდრე სიმაღლის ისევ პირველზე ავიდეთო გეტყოდათ. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. ასეთი ვფიქრობ რეალობის ხედვის შეფასებისათვის და სიუჟეტი ვნახოთ ერთად. პირველი ფობია შეიძლება ითქვას რომ ჰიპოკრატეს აქვს აღწერილი და თავისი შინაარსი ძალიან უცნაურია, ესაა ფლეიტის ხმის შიში. შემდგომ პერიოდში დაახლოებით მე-20 საუკუნის დასაწყისში რიგლი აიყო ესეთი სპეციალისტი ფსიქიატრი თავის კოლეგასთან ერთად დაჯდა და ხელოვნურად მისცა სახელები იმ შიშებს, რომელიც თავის პრაქტიკაში აღწერა და მას უწოდა კლაუსტროფობია, მაგალითად დახურული სივრცის შიში, რაც ძალიან ხშირია. ძალიან ბევრ ადამიანს, ცნობილ ადამიანს, მათ შორის
ჯორჯ ვაშინგტონს, ამერიკის პირველი პრეზიდენტია, როგორც ცნობილია, გოგოლს, ცნობილ რუს მწერალს, ედგარ პოს, ძალიან ცნობილ მწერალს, აერთიანებთ ერთი რამ, მათ ჰქონდათ ტაფოფობია, ანუ ცოცხლად დამარხვის შიში. უნდა გითხრათ, რომ ამ შიშს იმ მდგომარეობამდე შეიძლება მიყავდეს ადამიანი, რომ პრაქტიკულად ჩაძინებისაც კი ეშინოდეს და ის პრიორიტეტს, აი მაგალითად ნიკოლოზ გოგოლის შემთხვევაში, ან ნიკოლაი გოგოლის შემთხვევაში, აღწერილია, რომ ის არ წვებოდა საწოლში, ის იჯდა სავარძელში და ცდილობდა, რომ ჯდარ მდგომარეობაში ჩაეძინა, ვინაიდან ყოველი ძილი რიტუალურად მისთვის პრაქტიკულად სიკვდილთან ასოცირებული იყო და ჩდებოდა შიში, რომ ამ მდგომარეობაში ის არ დაეკრძალათ. მახსენდება კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ისტორიული შემთხვევა, როდესაც ჰანს კრისტიან ანდერსენს, რომელსაც ძილი შიში ჰქონდა, მას ჰქონდა ჩვევა, რომ დაწოლის წინ, უფრო სწორედ სკამში ჩაჯდომის წინ, ისიც პრაქტიკულად ჯდომარე იძინებდა, წერდა წერილს და წერდა, რომ ის ძინარია და არა მკვდარი და აფრთხილდებოდა მასთან მისულ ადამიანს, რომ არ გონებოდათ იგი გარდაცვლილი. თვით ზიგმუნდ ფროიდი, რომელიც მამა არის ფსიქოანალიზის, თუმცა აღმოჩნდა, რომ ფსიქოანალიზი არ მკურნალობს ფობიებს ისე ეფექტურად, როგორც კოგნიტიურ ბიჰევიორალური თერაპია, ძალიან ბევრი ტიპის შიშით გამოირჩეოდა. მაგალითად, ეშინოდა გვიმრების ირაციონალურად და ამავე დროს მას ძალიან ეშინოდა იარაღების. იარაღის ეშინოდა ზოგადად. აი ისეთ ცნობილ ადამიანებს, როგორც ალფრედ ჰიჩკოკია, მაგალითად, ეშინოდა კვერცხების, განსაკუთრებით ეშინოდა ფრინავი და მორბენალი კვერცხების. არ ვიცი სადა. თუმცა უცნაურმა ფობიებმა დღევანდელ დღეს თავისი ასახვა პოვა ყოველდღიურ ყოფაში. მაგალითად, ნომოფობია. ეს არის სრულიად ახალი ფობია და რომელიც პრაქტიკულად შეიძლება ვთარგმნოთ ასე: მობილური ტელეფონის გარეშე დარჩენის შიში. ეს დამეწყო 2002 წლის შემდეგ, როდესაც მოხდა ეს ნორდოსტის ტერაქტი, ესე ვთქვათ. და პირველი შიში იყო ტელეფონის ზარს, როდესაც არ პასუხობდნენ ჩემი შვილები. Так, захватчиками. С ними по телефону связывается депутат Госдумы от Чечни Асламбек Аслаханов и раздражённость террористов. Нет ни воды, ни еды. Да, 53-ე სკოლაში თუ მიძანდებით და ჩემი შვილის დამრიგებლებს თუ გაესაუბრებით, იქ წვრილად მოგეყვებიან ექსკურსიებზე, არ უშვებდი. ნორდოსტის შემდეგ მივდიოდი და ბათვალიერებდი, სად იყო გაზის მილები. ბესლანის შემდეგ სამთვე სკოლაში არ უშვებდი, ანუ დაილექა ეს. საკმაოდ ძლიერი ტრამვა მივიღებდი ამითი და აქედან გამომდინარე ფსიქოლოგებმაც ჩათვალეს, რომ ეს იმ დიდი ემოციური ტრამვის შედეგია. ვიცი, ეს საიდან დამეწყო, როგორ დამეწყო? ოღონდ პლასტიკური ბარათის მიმართ იმხელა შიში მქონდა, მიმართ რა თუ არასწორად თქვი. აი როგორც კი პირველად რო შემოვიდა პლასტიკური ბარათები, ვთქვი რომ არასოდეს ხელს არ მოვკიდებ. ოღონდ ეს არ იყო 3-6-იანის გამო და რაღაცა ის დევს შიგნით ეშმაკის კოდი, მაგის გამო არა. საერთოდ ტექნიკისადმი მაგ ცოტა უჩვეულო დამოკიდებულება იქიდან გამომდინარე, რომ აი გონია, რომ აი პლასტიკური ბარათი ხელფასი უნდა დაგერიცხოს. შევედი ერთხელ ბუღალტერიაში და ვთქვი, რომ აი მე არ შეიძლება მე აქ ავიღო მეთქი და არაო, არ შეიძლება. აი სულ მეგონა, რომ ეს პლასტიკური ბარათი უნდა ჩაეყლაბა ბანკომატს, სულ მეგონა, რომ რაღაცა იქვე აიღებ ქუჩაში ფულს და გამოგსტაცებს ფულს ხელ და გაიქცე. იცი როგორი შიშები მქონდა? ჰექსაკო, COE, ჰექსოკონტა ჰექსაფობია.
ეს არის 666 რიცხვის ციფრის შიში. მოგეხსენებათ, ხშირ შემთხვევებში ეს გამტკიცებულია გარკვეული რელიგიური სწავლებებით და დაუშვათ, ну, ახლა ეს ფენომენი ძალიან ხშირია დღეს საქართველოში. მე მყავს ადამიანები, რომლებსაც ეშინიათ კონკრეტული ციფრის, მაგალითად ისეთი, როგორცა 4 13 და ამ ფობიაში აკეთებენ აზრდებას. მაქვს კიდევ ჭექაქუხილის შიში. ახალი წელი, როდესაც დგება, მე ვიმალები, ესე ვთქვათ, რომ არ გავიგო აი ამ ფეირვერკების ხმა. მეშინია კეთილი ადამიანების. სხვათა შორის, რომ დავიწყე მე ამის ჩაძიება და მე ხო ძალიან ინტერესიანი ვარ და ისე არ ვტოვებ ხოლმე არაფერს. ამას ქვია აგატო თუ აგატა, აგატო მე მგონი, აგატოფობია. აი რაში მდგომარეობს ახლა ეს კეთილი ადამიანების შიში? ესე იგი, ერთი სიტყვით, ერთმა ჩემმა ახლობელმა, არა არის საჭირო ვინ იყო და რა იყო, ხშირად ხვდებოდით ხოლმე ერთმანეთს და ნუ წასასვლელი რო არსად იყო, დავდიოდით ხოლმე ხან რესტორანში, ხან კაფეში, ასე შემდეგ და ნუ ახლა ბუნებრივია ჭამდით იქ რაღაცას, ხა მე საერთოდ არა ვარ გურმანი, სალათს თუ შევჭამდი და ფრეშს დავლევ. ერთი სიტყვით, რაღაცა მოხდა, არ ვიცი და ვიღაცისთვის უთქვამს, რომ რაო, მთელი წელი დავატარებდი რესტორანში და მთელი წელი საჭმელს ვაჭმევდი. არ ვიცი რა იყო ეს, აი არ ვიცი რა მოხდა ჩემში. აი ისეთი პანიკა დამეწყო. თუ კი ვინმეს რამე უჩუქებია, თუ კი ვინმეს რამე მოუცია, თუ კი ვინმეს რამე გაუკეთებია, ყველას მიმართ დამეწყო შიში. ანუ ფიქრობდი, რომ ნეტა რატომ იკეთებს სიკეთეს, ნეტა რატომ აჩუქა ეს, ნეტა რატომ დამპატიჟა და მქონდა, აი სერიოზული პანიკა მქონდა, რომ რაღაცატომ მიკეთებენ ამ სიკეთეს. იცით, რამდენიმე პაციენტი მახსენდება ჩემს პრაქტიკაში. ერთი არის მაგალითად ტრიხოფობიით. ტრიხოფობია, ანუ თმების შიში. თმების შიში მას უვლინდება ძალიან აბსოლუტურად უვნებელ გარემოში, იქ სადაც საშიშროება იმისა, რომ თმა არსებობდეს არ არის და მინდა გითხრათ, რომ ეს ქალბატონი ახალგაზრდა და მან იმდენად შეკვეცა თავისი ინტერაქცია გარე სამყაროსთან, რომ პრაქტიკულად ორი წელია სახლიდან არ გამოსულა, თმები აქვს გადახოტრილი და ის პრაქტიკულად გარეთ არ გამოდის და მასთან შესვლაც ხდება სპეციალური თავზე გასაკეთებელი სამაგრის შემთხვევაში. ერთ-ერთი უცნაური ფობია მაგალითად, რომელიც აბლატოფობიას, ანუ დაბანის შის თან ზდებს, კონდა ჩემს პაციენტს. მას ეშინოდა არა თვითონ წყლის, არა წვიმის, არა დაბანის, არამედ ეშინოდა, რომ დაბანის მომენტში მას სასულეში, როგორც თვითონ იტყოდა, გადასცდებოდა წყალი და დაიხრჩებოდა. ეს ღამის დადგომის შიში ცოტა ახალი შეძენილია, თუმცა იულ ფორმებში მაინც ეს ხდება, როცა ჩემთან რჩება ჩემი შვილიშვილი. სულ მაქვს ხოლმე რაღაც შიში, რომ ცუდად არ გავხდე და ბავშვი როგორ გავა, ვთქვათ, ან როგორ შეატყობინებს, რომ ბავშვს რამე არ დაემართოს. ეს უკვე გადმოვიდა შვილიშვილზე, ოღონდ აქ არის უკვე არა ჯერ პატარაა და ნუ ტელეფონს, ესე ვთქვათ, 3 წლის ბავშვი არ იყენებს, აქედან გამომდინარე მასაც მოუძებნე რაღაც, რომლითაც თავს, ესე ვთქვათ, ვნებ. აი ეს ყველაფერი უცნაური ფობიები, თუ ცხოვრების წეს არ გიცვლით, ფსიქიატრთან მოსვლა აუცილებელი არ არის. მაშინ შესაძლებელია პირველ ეტაპზე მაინც ფსიქოთერაპევტს მიმართოთ. ვინაიდან ფსიქოთერაპევტს შეუძლია, მანამ სანამ შეიცვლება ქცევა, ბევრად უფრო ეფექტური დახმარება აღმოგიჩინოთ, ვიდრე ფსიქიატრმა. თუმცა სრული დიაგნოსტირება, რა თქმა უნდა, ფსიქიატრის გარეშე ძალიან რთულია.
ძალიან ძნელია პასუხი გავცეთ კითხვაზე როდის. როდესაც სიმპტომები ხდება შემაწუხებელი. მაგრამ ასეთი რეცეპტი რომ კონკრეტული მესამე დღეს, მეშვიდე დღეს თუ ასე შემდეგ, რა თქმა უნდა ამის თქმა წარმოუდგენელი. Мы საკმაოდ ძლიერი ვარ. Мы ვერ ვიტყვი რომ ახლა რაც ჩამოვთვალე, ძირითადად 2007 წელს რომ მივედი, ესე იგი როდის დამეწყო ხო 7 წელი ავტოტრენინგს ვიტარებდი, საკმაოდ დღესაც კი თუ ოდნავ ეგრევე. თუმცა ყველაზე კარგი დამშვიდება მაინც არის ხშირი ზიარება. დარწმუნებული ვარ რომ მე ამ ინტერვიუს შემდეგ ამისგან განთავისუფლდები. და ჩვენ სტუდიაში გვყავს სტუმარი, ბევრი თქვენგანისთვის ნაცნობი, როგორც ვიზუალით, ასევე მისი საქმიანობით, რამე თუ კლიპ მეიკერი, რეჟისორი, გიორგი კეკალეიშვილი, მარტივად კი კალა. აუცილებლად. და წარმოიდგინეთ, რატომ არის ჩვენთან სტუდიაში. აღმოჩნდა, რომ ადამიანი, რომელიც ამდენ რამეს აკეთებს და თქვენ წარმოგიდგენთ, მას რაღაცეები შეშინიაო, ასე ამბობ, ნატალია. ფობიები მაქვს ჩამოყალიბებული. რის? აეროფობია. ანუ ვერ დაფრინავ? დაფრინა, მაგრამ ნუ აი ძალიან დიდი წვალი. ესე იგი თქვენ არ წამოხვალთ ჩემთან ერთად კოსმოსში? კოსმოსში ვერ, ალბათ. ჯობია მიწიდან ნახო. ჯობია ხო მიწიდან ნახვანი გადაღებული ნახო იქი და მაგრამ ნუ აი თვითფრინავით რასაც დაფრინავ და იცით რა არის რა შევატყვი მე როგორ რისი ფობიაც მაქვს? საკმაოდ კარგად ვერკვევი, მე შეიძლება და შევდივარ ახლა. და მეორე ცხრივი ისე ხომ არა ხართ, მელას თავის მახჩობელა უყარდა. კი, ეს კი. ეს არის, მე მაგს მქონდა გარკვეული შიში სიმაღლეს და მიუხედავთ ამისა, იქეთ მეწე. კი, ადრენალინი არის რაღაც მომენტში ესა, რაღაც ალბათ ექსტრიმიც არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ისევ გეუბნებით, მარტო ძალიან კარგია, რომ მიდივარ ოღონდ ალბათ რა ქვია, ბავშოფობია თუ რა ქვია, ამას ვეღარ მივხვდი. ოღონდ არის შობოფობია, ბავში არ უნდა იზდეს იქ, რომ მე ვერაფერს ვერ შევძლებ. სხვისი ბავში რო იზდეს? აი ისიც საშინელებაა. ცოლი რომ იზდეს? აი საშინელება ხო ხდებით, აი უფროსებზე არა მაგ რა თქვა ეს მომენტი. იმიტომ რომ მან თავის თავს მიხედავს. ხო, არა, თავის თავს მიხედავს და რაღაცა უკვე უმწეო აღარ არის ისეთი. აი მაგალითად ამის წინ ლამაჟზე გადმოფრინდით, ხო? როგორც კი მატერიქს თორეს თვითფრინავი იწება, ნუ თავის ტურბულენტური ზონები რა, ესე იგი გადადის წყალზე რა, ესე იგი თავისი ისენი აქვს, ხო? ესე იგი აირების მთელი ამბებია იქა და ტრიალებს და მოკლედ აი ისეთი ტურბულენტურობა დაიწყო რა, რომ აი რახრახი დაიწყო თერმოდინამიკა და რას მივხვდი, წინ გახთა ვიღაცა ბიჭი, აი ესე წინ ძალიან ცუდად, აი ძალიან ცუდი. ისო ცუდად გახთა, თქვენ უფრო მობილიზებული გახთ. უფრო მობილიზებული გახთე და ჩემ თავზე საერთოდ ჩემ ზებში შეიძლება ყოფილი აგე რა. ხო, არა, ამას უფრო დისკომფორტი ათქო, ვიფიქე გას და იმასო დაუძღებ, რას ისულელია უთხარი და მე ეს დავცინოდი მთელი გზად, სანამ მივხეში დავჟებოდი, რომ ეს რამ შეგაშინაო და მაგრამ მიხაროდა რომ რატომღაც ესე იგი აღმოჩნდა რომ ეგოისტი არა ვარ, ხო, ეგოისტი არა ვარ, როგორც კი რაღაც ხდება ექსტრემალურ სიტუაციაში მივხვდი რომ ჩემ თავზე არ ფიქრობ რა, ეს არის. ერთი იყო რომ ჩვენ მქონდა გადაღება ძალიან უცნაურ ადგილას რა, ესე იგი რა, უცნაურ ადგილას რა, ეს არის ახალციხისკენ რაღაცის ერთი ადგილია, კანიონებივით რაღაცები. ხო და ეს იყო ადრე მართლა რომ გითხრათ და იქ აღმოჩნდა ჩვენი ოპერატორი, რომელიც ახლა გარდაცვლილია სამწუხაროდ, ის რომ შეძრა, ნელა დავიწროვდა რა ესე იგი გასასვლელი, ხო. და ვეღარ მომბრუნდა. და ვეღარც მომბრუნდა და ვეღარც ინძეოდა და დაიწყო არა ადამიანი ღმით ყვირილი, რომ მიშველეთ გამომიყვანეთ. ვეღარ სუნთქავარ და ფანტასტიკურად სუნთქავს, აერიც არის პირიქით, ძალიან კარგი ჰაერია. უბრალოდ ხო, კლაუსტროფობია, ესე იგი ამუშავდა ეს დაკეტი სივცის. და სხვაზე ცუდი ის მოხდა, რომ მე რო შევარდი ვითომო გამომიყვარ, მე საშე მდგომარეობაში ჩავარდი, რომ მივხვდი, რომ ვეღარ მივდივარ იმის საშველად და ნუ აი მომეხმარეთ, მოდით უკან ერთად რაღაცა და მე გამოვიყვანეთ რა, იმანაც რო იგრძნო, ესე იგი რო ჩვენ გვერდით ვიყავით. სუდოთა დანარჩენი რა ვიცი, იცით რაშია საქმე, ალბათ ადამიანს რო არაფრის არ ეშინია, ცოტა ვერაა ხო თავის მატორზე, ხო? ესე თემა არაფრის არ უნდა ეშინოს, აი საერთოდ აბსოლუტურად რა. ეს რაღაცა თლაც ვერ დაკეთანხმებით მე გურწფელად, იმიტომ რომ ძირითადად ვფიქრობ რომ პორშეს მატორზე ვარ, მაგრამ არაფრის მეშინია. ამდენად არაფრის მეშინია, ეს იმას კი არნიშნავს რომ მეან სიფრთხილი არა მაგ რაღაცის მიმართ, მეან, მაგრამ აი ის რასაც ფობიას ეძახიან არა მაქვს ეს
ეს არ ამაქვს, როგორ გითხრათ, აი აქ ამწუთას სამი თოფიანი კაცი ერთად რომ მომადგეს, რა უნდა მიქნას, დიდი მესროლ უნდა მომკლად, მეტი ხო ვერაფერი უნდა მიქნა, ხო? ამდენად მეტახმებით, რაი რაღაცა აი თქვენი თქვისა იყოს, ეს ვარდება, ხო? აი აქ დავარდება, ხო? სხვაგან ხო დაწავა, ხო? სხვაგან ხო ვეღარ წავა, ხო? მესმის მე თქვენასაც. ხო, ამდენად მოდით ასე, ჭეშმარიტება სადღაც შუაშია, ერთი ამას ფიქროს, მეორე ამას და ეხლა რადგან ჩვენი დროც ნელ-ნელა შაგრენის ტყავებით იწურება, და ეს კარგიც არის, იმიტომ რომ აყურებელი რომელიც გვისმენს, შემდეგ უფრო კარგად მოვა მომავალ წელსაც და მომავალ შაბათსაც, თუ ჩვენ ზედმეტად არ გადავალთ სხვა დაუკრეფავებში, მაგრამ ერთი ბოლოს დაუცხრებლად მინდა ვთქვა. ესეთ დავასრულოთ იმით, რომ ადამიანებს, რომლებსაც ეშინიათ, მინდა უთხრა დიდი სიამოვნებითა და პატივისცემით, შეეცადეთ თქვენი შიშები, თუ თქვენ მაინც იოლად ვერ განდევნით მას, თქვენ შვილებს მაინც არ გადაედოთ ბჭყალებში და არ შემოეხვეთ შლეიფად, რომელიც შეიძლება მთელი ცხოვრება დარჩეთ და ხშირად მე მინახავს, ასწავლიან, რომ არა, ამისი უნდა გეშინოდეს. კი, არ უნდა ეშინოდეს, ალბათ უნდა ცდილობდეს. სიფრთხილე გამოიჩინოს, ცოდნა სჭირდება ამისათვის. შეიცნოს უნდა. ცოდნა სჭირდება ამისათვის. ალბათ თვალებში და თვალებში უნდა შეხედოს, იმიტომ რომ ალბათ თქვენი რეზუმე მეც მივხვდი, ის მომენტი არის არასწორი შეფასებები, კიდევ ზუსტად არაადეკვატური შეფასება ზუსტად იმ მდგომარეობის, ხო? დიახ, ისიცაც გეშინია. ანუ შევაფასოთ ადეკვატურად, გავაანალიზოთ კარგად და მივხვდებით რომ ვიმეგობროთ. ვიმეგობროთ შიშთან. ძალიან კარგი სიტყვები და ამაზე მე დაგემშვიდობებით. მომავალ შაბათს. მადლობა. დაახლოებით 200-მდე ჯარისკაცი გადმოცვივდა მანქანიდან და ჩაკეტეს 8 ამუბნის მისასვლელი. ყველა ციხე, ყველა ქუჩა 4 ძმა შეიკრიბა. იყარა კენჭი, რომელსაც შეხვდა კენჭი, მას თავი უნდა მოეკლა და ნამთალმა თავი მოეკლა. მან იხსნა ოჯახი, იხსნა ძმები, აქ ათეულობით ოჯახია ლაპარაკი. რამდენიმე წლის შემდეგ, როდესაც გაიგეს შემოშოვლემა ეს, თავიდან არიჯერებდნენ, მინდა გითხრათ, აგეთა დავიღოთ ეს ლურჯი ვაშლი, ილშავ იჯრო. გაშეშებული არაფერი ამუშავდა წყვილში. 1000 მოსეთის თეთრმაისი 4 შაბათი. სრულიად ჩამოვლებული ოთახში მან ორი დიდი ნატურა, როგორც ჩვეულებრივი, ასევე ლუმინის ცენტრის ნატურას პოტის გძელი განათა და ძალიან დიდხანს კონდა განათებული, ანუ ობარ ცულების გარში. შეჯახება იმდენად ძლიერი აღმოჩნდა, რომ 6-ზე მძავრია გულზე გარდაიცვალა. მოვიდნენ და მითხრეს, ხო? რა სიზამო უნდა გამაგდეო, არ ვიცი, მე სასწრაფო მოვიდა. ხო, ხსოვ შევხედე. გული დამეწვა ბავშვის ისტორია, ხო, საერთოდ სულით ხორცამდე შემძრა. ვერ გადავიტან, მარი რო ჩემგან შორტიკოს არის.